მოკლედ, დღეს ალბათ პირველი დილა არის, როდესაც ჩემს მკითხველს დილა მშვიდობისას ვერ უსურვებ, იმიტომ რომ ეს დილა არ გავს ნამდვილად მშვიდობიანს. მე მინდა დავაანონსო ასეთი რამ, რომ დღეს 5 საათზე ყველანი მშობლებო, ვისაც თქვენი შვილების უსაფრთხოება გადარდებთ, აბსოლუტურად ყველანი გამოდივართ პარლამენტის წინ და ვაპროტესტებთ ჩვენი შვილების უსაფრთხოებას, ჩვენი შვილების უსაფრთხო ქვეყანაში ცხოვრებას. ხო, დღეს ზუსტად რომ მაცვია შავები, იმიტომ რომ დღეს გლობის დღეა, დღეს საქართველოს სრულად უმიზეზოდ, მართლა უმიზეზოდ მოუკლეს ბავშვი, რომელსაც მთელი ცხოვრება ალბათ წინ ჰქონდა. მე დღეს ჩემს აკადემიაში ბოდიში ვიხდი ასეთი აღელვებული ლაივისთვის, დღეს ჩემს აკადემიაში პირველი გაღვიძებისთანავე გავაკეთე გაკვეთილი ლუკასთვის, ის გაკვეთილი, რომელსაც ის ალბათ ვეღარასოდეს ვეღარ დაესწრება, და მისი სიტყვები ამ ცხოვრების დედაც, რის გამოთაც მე არ ვაპირებ აკადემიდან ლუკას არც გარიცხვას, არც გაკიცხვას, არც ტელეფონზე პატრულის გამოძახებას, მითუმეტეს ისეთ ფსიქოლოგიური წნეხის ქვეშ მოქცევას ბავშვისას, რომ თვითმკვლელობამდე მიიყვანეს. დღეს 5 საათზე ყველანი, ვისაც გვიყვარს ჩვენი შვილები, ვისაც გვინდა უსაფრთხო გარემოში ცხოვრება, აბსოლუტურად ყველანი ლუკასთვის ვიკრიბებით პარლამენტის წინ და ვითხოვთ შინაგან საქმეთა მინისტრის პირველ რიგში პასუხისგებაში მიცემას ყველა იმ ადამიანის, ვისაც წვლილი მიუძღვის ლუკას თვითმკვლელობამდე მიყვანის, სკოლიდან დაწყებული, სამინისტროთი დამთავრებული, პროკურატურით, ვისაც შეეძლო და ვინც არ დაიცვა ლუკას სიცოცხლე. დღეს დედები, მამები, ყველანი რუსთაველზე, აბსოლუტურად აპოლიტიკური უნდა იყოს ჩვენი გამოსვლა, არანაირი პოლიტიკური ძალა, არანაირი პოლიტიკური მხარე. დღეს ის შემთხვევა იქნება, როდესაც ვერცერთი პოლიტიკოსი ვერ გამოიყენებს ამ უბედურებას სათავისოდ თავიანთი თბილის კამებისთვის. ჩვენ დედები, ჩვენ მამებმა უნდა დავიცვათ ჩვენი შვილების უსაფრთხოება ჩვენს ქვეყანაში. ეს ლუკას სამშობლოა, ეს იმ დათუნას სამშობლოა, ეს იმ ქუჩაში დახოცილი ბიჭების საქართველოა, და ჩვენ არ მივცემთ არც ერთ მთავრობას უფლებას მოგვიკლან შვილები. დღეს ლუკას დღეა, ის არასოდეს არ მოკვდება. ლუკას ყოველთვის ექნება გაკვეთილები ჩემს აკადემიაში და ის ყოველთვის იქნება ჩემი მოსწავლე, რომელსაც ყოველ დილით მე მას აუცილებლად მოვსმენ. და გთხოვთ, დღეს კი გამოდით ყველანი რუსთაველზე და მოვისმინოთ, რისთვის, რატომ მოკლეს, რატომ მიიყარეს თვითმკვლელობამდე ჩვენი ბიჭი ანგელოზივი შვილი. როგორ, არ ვიცი, როგორ უნდა მოუბოდიშოს პრეზიდენტმა, რა სიტყვებით უნდა მოუბოდიშოს ამ ბავშვის დედას გარდაცვალება. ხალხო, სად ვცხოვრობთ? როგორ არ შეგვიძლია ჩვენი შვილების სიცოცხლის დაცვა, ჩვენი შვილების სიცოცხლზე თმის ღერი დღეიდან საქართველოში არც ერთ ბავშვს აღარ ჩამოუვარდება. ლუკა იყოს უკანასკნელი მსხვერპლი, ლუკა იყოს უკანასკნელი მოკლული ბავშვი საქართველოში. დღეს ყველა მშობელი ერთად დავდგებით ჩვენი შვილების სიცოცხლის დასაცავად, 5 საათზე პარლამენტის წინ. მაპატიეთ აღელვებული ლაივისთვის, ბოდიში წვიხდი და მე ლუკას ვტოვებ ჩემს აკადემიაში.